მეთადინეობა 20-22. პირველი ნომრის მე-10 და მე-11 ქვენომრებში გვიხდება გამოსახულების ნიშნულობის გამოცვლა. განვიხილოთ პირველი ნომრის მე-10 ქვენომერი. უნდა გამოვთვალოთ y უდრის მეოთხე ხარისხის ფესვი 6x-ის ნამრავი 5 პლუს 2 ფესვი 6-დან. გამრავლებული კვადრატული ფესვი 3 ფესვი 2x-დან მინუს 2 ფესვი 3x-დან. უნდა გამოვთვალოთ ამ გამოსახულების მნიშვნელობა თუ x უდრის 1/24-ს. პირველ რიგში მოვახდინოთ ფესვხეშა გამოსახულების გამარტივება. პირველი რადიკალში მეოთხე ხარისხის ფესვის ქვეშ არის 6x-ის ნამრავი 5 პლუს 2 ფესვი 6-დან. შეიძლება მარტივი გამოცვლებით დავადგინოთ, რომ 5 პლუს 2 ფესვი 6-დან არის ფესვი 3 პლუს ფესვი 2 კვადრატში. ესე იგი, მეოთხე ხარისხის ფესვის ქვეშ დგას გამოსახულება 6x-ის ნამრავი ფრჩხილებში ფესვი 3 პლუს ფესვი 2 კვადრატში. ახლა გარდავქმნათ მეორე რადიკალის ქვეშ მდგომი გამოსახულება. თანაც მეორე რადიკალი დავიყვანოთ მეოთხე ხარისხის ფესვამდე. პირველ რიგში ადვილი შესამჩნევია, რომ თუ მეორე რადიკალის ქვეშ მამრალს შევიტანთ რადიკალის ქვეშ, 3 ახარისხდება კვადრატში, გამრავლდება ორზე და გვექნება ფესვი 18 x-დან. ახლა თუ ორს შევიტანთ რადიკალში, ორი ახარისხდება კვადრატში, იქნება ოთხი, გამრავლდება სამზე და იქნება 12. ესე იგი გვექნება ფესვი 12 x-დან. ესე იგი გვაქვს ფესვი 18 x-დან მინუს ფესვი 12 x-დან. ახლა თუ მეორე რადიკალს გავხდით მეოთხე ხარისხის ფესვს, მაშინ ფესვხეშა გამოსახულება უნდა ავიყვანოთ კვადრატი. ესე იგი ფესვის ქვეშ გვექნება ფესვი 18x მინუს ფესვი 12x კვადრატში. ამ უკანასკნელში ფრჩხილებს გარეთ გავიტანოთ ფესვი 6x. ფრჩხილებს გარეთ გატანის შემდეგ ფესვი 6x ახარისხდება კვადრატში, გვექნება 6x. ამრიგად მიიღება მეოთხე ხარისხის ფესვი 6x-ის ნამრავლი ფესვი 3 პლუს ფესვი 2 კვადრატში, ნამრავლი 6x-ზე და ნამრავლი ფესვ 3 მინუს ფესვი 2 კვადრატში. 6x 6x-ზე იქნება 6x კვადრატში. ფესვი 3 პლუს ფესვი 2 კვადრატში გამრავლებული ფესვ 3 მინუს ფესვი 2 კვადრატში, ეს იქნება კვადრატების სხვაობა და გახდება ფესვ 3 კვადრატში 3 მინუს ფესვი 2 კვადრატში 2. ახლა ფესვის მაჩვენებელი და ფესვხეშა გამოსახულების ხარისხის მაჩვენებელი შეიძლება შევკრიბოთ ორზე. ამის შემდეგ მივიღებთ კვადრატული ფესვი 6x-ის ნამრავლი ფრჩხილებში 3 მინუს 2. ანუ მივიღებთ კვადრატული ფესვი 6x-დან. თუ აქ გავითვალისწინებთ, რომ x უდრის 1/24-ს, მაშინ გამარტივებით საბოლოოდ მივიღებთ 1/2-ს. ამრიგად თავიდან მოცემული გამოსახულების მნიშვნელობაა 1/2.